მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშრება ოშო ძენ ტარო, წარსული, აწყო და მომავალი. როგორ ხედავს ტარო, ოშო ძენ ტარო თქვენს წარსულს, აწყოს და მომავალს? ვნახოთ რა გამოჩნდება. აი ესე გავაკეთოთ ჩვენ. ესე გავაკეთოთ. Წარსული, აწყო, და მომავალი. აი ესე. დავიწყოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვის პიროვნებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. ოშო ძენ ტარო მაინც უფრო პიროვნებებზე საუბრობს, განსხვავდება ეს ჩვეულებრივი ტაროსაგან. ოშო ძენ ტარო არის უფრო ორაკული. აბა ვნახოთ რა ხდება წარსულში. წარსულში, ნახეთ. ნახეთ რა გამოჩნდა წარსულში. წარსულში გამოჩნდა ღალატი, იმედის გაცრუება, ორსახოვანი ადამიანები. თქვენც ღალატობდით, შეიძლება, შეიძლება მეხლა თქვენ ხო ვერ ხედავთ. ეს არ არის პერსონალურად ტაროს გაშლა, ეს არის საჯარო გაშლა, ხო? ნახეთ, შეიძლება თქვენ ღალატობდით, შეიძლება ის ღალატობდათ. ყოველ შემთხვევაში არის ორსახოვნება, სიცრუე, ორგულობა. აქ ჩანხართ თქვენ. Პატარა ადამიანი, რომელსაც არ ეშინია ცხოვრებაში, აი ამ ცხოვრებაში, იცით როგორ რაღაცაა, გაქვთ ერთი მიზანი. Გაქვთ ერთი მიზანი, რომ მიაღწიოთ იმ მიზანს. მიდიხართ, მიდიხართ, ხან გაქვთ ჩავარდნები, რაღაცა დაბრკოლებები, მაგრამ მაინც მიდიხართ, აი სადღაც აქ ხართ, აი პატარაზე, აი აქ ჩანხართ პატარაზე. ჯერ კიდევ დიდი გზა გაქვთ გასავლელი. კიდევ დიდი გზა, მაგრამ ძირითადი პრობლემები თქვენ გადალახული გაქვთ. Ძირითადი ტკივილები და ძირითადი განსაცდელები. რაც უფრო მაღლა-მაღლა ადიხართ, უფრო მეტად განწმედილი სულით იქნებით. გესმით? აი ეს უფრო, ეს უფრო მწვერვალია. მწვერვალი და მიზნის მიღწევაც. Შემდეგ ნახეთ რა ხდება, ეს არის აგრესია. აი ეს მოიშორეთ თავიდან. აგრესია, რომელიც არის ყველანაირი ავადმყოფობის დედა, ასე ვთქვა, დედა, მამა და რა ვიცი, ყველაფერი. Агресиის დროს ადამიანის აი უჯრედის დონეზე ორგანიზმი, ასე ვთქვათ, იღუპება. Агресия მომენტალურად ღუპავს ადამიანს. მომენტალურად. არერთხელ გაგვიგია, რომ агресиის დროს ადამიანს ინფარქტი დაემართა, ინსულტი დაემართა. ოკეი, რატომ? Რატომ? იმიტომ, რომ ყისიერად მუშაობს агресия სიზარღვებზე, იწვევს სპაზმს სისხლზე. Წარმოიქმნება პროტრომბინის პროტრომბინი იწევს მაღლა თრომბები წარმოიქმნება და ეცობა სადღაც სიზარხში და ჩდება ინსულტი, ინფარქტი და ასე შემდეგ. ისერად წამებში იღუპება ადამიანი. აგრესია არის აგრეთვე მიზეზი იმ მრავალი სიმსივნური დაავადებისა, რომელიც დღეს ასე გავრცელებულია, ჩემო კარგებო. ამიტომ მოგიწოდებთ სიყვარულისკენ, მიტევებისკენ, მოთმინებისკენ, არა აგრესიას, ვუთხრათ არა აგრესიას. შურისძიებას არა, ვუთხრათ შურისძიებას არა. აი ესე, დაუშვოთ გიღალატათ ვინმე, ამას შურისძიება კი არ უნდა დაუპირისპიროთ. იმაზე უარესი კი არ უნდა გახდეთ, რაც ის არის. არავითარ შემთხვევაში, იმას კი არ უნდა აჯობოთ სიბოროტის გაკეთებაში. პირიქით უნდა მიანდოთ მისი ბედი ღმერთს, სამყაროს და თქვენ უნდა გააგრძელოთ თქვენი გზა. აი ესეთი სიტყვები უნდა წარმოთქვათ, ღმერთმა შეუნდოს. ღმერთმა შეუნდოს და ღმერთმა ძალიან კარგად იცის, როგორ შეუნდოს მას. ჩვენზე უკეთესად ღმერთი გადაუხდის იმას სამაგიეროს, ჩვენ რა შეგვიძლია, ისე როგორ გადავუხდით სამაგიეროს მას, როგორც სამყაროს შეუძლია რომ გადაუხადოს სამაგიეროს. აი დაფიქრდით აბა, ბუმერანგის პრინციპით გადაეხდება სამაგიერო. თქვენ ამას ნუ დაელოდებით. რაც უფრო არ დაელოდებით და რაც უფრო მიხედავთ თქვენ ცხოვრებას, უფრო მალე მოევლება იმას, როგორც არის საჭირო ისე. ამიტომ თქვენ არ უნდა დაიბნეთ, არ უნდა დაბრკოლდეთ აი იმ რაღაცა ხაფანგებით და უშოთ ვინმე თუ დაგიგოთ, პირიქით უნდა განაგრძოთ გზა. გვერდი უნდა აუაროთ ამ ხაფანგს და ისე განაგრძოთ გზა. აწმყო, გადავედით აწყოზე. რა გზას გადიხართ აბა აწყოზე, ნახოთ ერთი. აწყოში ჩანს ესეთი სიტუაცია. ხო, რაზედაც საუბრობ ხოლმე საერთოდ, წარსულში ფიქრების ტრიალი, სულ წარსულის ფიქრები, წარსულის ფიქრები და აი აქაც ესე ჩანს, ნახეთ. თქვენი სინანული ჩანს.
თქვენი სინანული რატო მოხდა ასე? ეს როგორ დამემართაცო? ეს რა რა, ეს რა ნაირად დამემართა? ეს როგორ შემოვუშვი ჩემ ცხოვრებაში? Და აი სულ ასეთ ლაპარაკში ხართ, ამას ფული როგორ ვერ, როგორ მივეცი ამას ფული, როგორ ვანდი ამას ფული და მოკლედ სულ ასეთ სინანულში ხართ, ასეთ სინანულში ატარებთ თქვენ ცხოვრებას. ასეთი სინანული ბადებს კიდევ სხვა სინანულებსაც შემოკარგებო, თუ არ დაეხსენით და თუ არ ჩაეხსენით აი ამ ხას, სინანულის ხას. Უნდა გამოხვიდეთ აქედან, ნახეთ. Აი, როგორ ნაცრისფერებში ხედავთ, ხედავთ ცხოვრებას. Ამ დროს როგორი ფერადოვანია ცხოვრება. Ფერადოვანი, გაიხედეთ, გამოიხედეთ. რამდენი კარგი რაღაცა ხდება. Ჯერ მარტო ცასახედეთ, რა ლამაზია, ნახეთ, ღრუბლები როგორ მიფრინავენ ცაზე, ცისფერ ცაზე, ცაზე. Აი, რა ლამაზი ღრუბლებია. Ფიროსმანი ტყვილა კი არ ხატავდა ღრუბლებს. მოსწონდა ლამაზია და იმიტომ. Ასე რომ შემოკარგებო, გაახილეთ თვალები, მოიხსენით ეს დაბინდული თქვენი დაბურული სათვალეები და შეხედეთ რეალობას პოზიტიურად. ცხოვრება გრძელდება, თქვენ ხართ ცოცხალი ადამიანი, ცოცხალი ორგანიზმი. სამყარო მრისთვის მოგვცა ორი ხელი, ორი ფეხი, ორი თვალი, ყურები, შეგრძნებები, ხალხო, შეგრძნებები. უნიკალური ორგანიზმია ადამიანის ორგანიზმი, უნიკალური. Რამდენი შეგრძნებები გვაქვს? ინტუიცია, მესამე თვალი. Შეგრძნება პირდაპირ კოსმოსს უკავშირდება ჩვენი ფიქრები. Ამაზე მეტი რა გინდათ? დედამიწის მეორე მხარეს შეიძლება ჩვენი ფიქრები მიწვდეს საყვარელ ადამიანს. Ამაზე მეტი რა გინდათ? ეს არის უნიკალური უნარები გვაქვს ჩვენ. ღმერთმა თავის მსგავსად შექმნა. ჩვენც იგივეები შეგვიძლია, რაც ღმერთს შეუძლია. გესმით? Უბრალოდ პატარა მინიატურული ღმერთია ჩვენში. მინიატურული. Ხო და ჩვენი ხასიათით მოდით რა. Ну გავაფუჭებთ და ну, ასე ვთქვათ, ну დავასახიჩებთ ამ უნარებს. Გამოდით აი ამ რაღაცა წარსულის ფიქრებიდან და განაგრძეთ გზა. Ყარი იმედიანი ნაბიჯებით. ნახეთ როგორ სევდიანი ხართ. ნახეთ როგორ სევდიანი ხართ. შეხედეთ ამას. მოგწონთ თქვენი თავი? მოგწონთ? Ара. ვის უნდა აი ასეთ სევდაში ცხოვრობ? Аравис. Амитом არ გვინდა დავხუროთ ეს. Დღეიდანვე დამხუროთ და განაგრძეთ გზა. Ეხლა ნახეთ რა ხდება ამ თქვენმა წარსულმა ცოტა არ იყოს იმოქმედა თქვენს ხასიათზე და თქვენს ბუნებაზე. დაბნეული ხართ. Თითქოს რაღაცნაირად ჩაგეტილია თქვენს წინ აი ეს რაღაცა ბარიერია თითქოს და აი გიშლით ხელს იცით რაღაცნაირად რომ აი ფრთები გაშალოთ და გაფრინდეთ ლაღად. Თითქოს აი ეს რაღაცნაირად გიშლით ხელს. Ამ დროს ხედავთ რომ თქვენს მიღმა რაღაც უფრო კარგი ხდება. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, კარგი ხდება. Ეს თქვენზეა დამოკიდებული, როგორ დაინახავთ სამყაროს. თქვენზეა ყველაფერი დამოკიდებული. Თუ დაინახავთ, თუ უყურებთ სამყაროს ბნელ ფერებში, ბნელად დაინახავთ. Რასაც უნდა ადამიანს, ისე დაინახავს სამყაროს. Თუ ბოროტებას, თუ ბოროტებით ხართ გაჟღენთილი, ბოროტად დაინახავთ და აღიქვამთ ყველაფერს. Თუ სიყვარულით ხართ გაჟღენთილი, მაშინ სიყვარულით შეხედავთ ყველაფერს. ამიტომ სიყვარულით აღივსეთ გულები ჩემოკარგებო. Სიყვარულით და სიყვარულით შეხედეთ სამყაროს. Არ ჯობია? Აი ნახეთ თქვენ სამყაროს საყვარელი შვილი. გამოშთით კიდევაც აი აქ. სამყაროს საყვარელი შვილი, რომელმაც არაერთხელ გადადგა მცდარი ნაბიჯი, რამდენჯერაც დაესით, იმდენჯერ წამოგაყენათ სამყარო. Ხო ასე იყო? Იყო. რისთვის წამოგაყენათ? იმიტომ რომ იმისთვის წამოგაყენათ, რომ სწორი ნაბიჯები და სწორი სიარული ესწავლებინა თქვენთვის. Ხო ესეა? Შეიძლება დღესაც გქონდეთ ესეთი წაქცევები და ისევ ფეხზე დადგომა. ჩვენ არ ვართ დაზღვეული, შეიძლება სიცოცხლის ბოლომდე გქონდეს ეს დაცემები და ისევ ფეხზე დადგომა. Ჩვენ ვართ ორგანიზმი, ადამიანები ვართ ორგანიზმები, რომლებიც აი გამუდმებით ვითარდებით. გამუდმებით ვითარდებით და ამისი არ უნდა შეგეშინდეთ. მომავალი. გადავედით მომავალზე. გადავედით მომავალზე. აქ ჩანხართ ნახეთ. ჩაკეტილი ადამიანი ჩანს. ჩახშობილი, აი რაღაცა შიგნით ესეთი ჩახშობილია, რომ აღსნეთ, არ უნდა გამოსვლოთ, ვერ თავისუფდება. ვერ თავის აწერია კიდევაც ჩახშობა. რაღაც ახალი ეტაპი ეწყება თქვენ ცხოვრებაში, ამჩნევთ. რაღაცა სიახლების ეტაპი. უნდა გამონთავისუფდეთ. იცით რა არის? აი თითქოს ტირილი გინდათ და ვერ ტირი ხართ. თითქოს გინდათ რომ იყვიროთ, იღრიალოთ და ვერ ღრიალებთ, იმიტომ რომ ვინმე არ დაგინახო და გიჟად არ ჩაგთვალოს. Წადით სადმე
განმარტოდით და იღრიალეთ იქ. გამოანთავისუფლეთ, აი როგორც ჩაიდანი რომ ადუღდება და ხო გამოდის ორთქლი ხო? ასე სჭირდება ადამიანსაც რომ გამოუშვას აი ეს არის ნეგატივი და გამოამჟღავნოს აი ეს ნეგატივი. წადით ირბინეთ მაგათად ფიტნეს კლუბში, სპორტით დაკავდით, ან რაღაცა ხელოვნებით დაკავდით. Gadaertvit sva rameze, gesmit sva rameze gadaertvit. Fizikuri da atvirtva, fizkultura da aiseti sportiki shesanishnavi sashualeba. Siaruli, siaruli aris varjishis deda da mamats. Iaret sagamoti dreshi samjer iaret da sartot itsetats autsilebeli adamianisvis siaruli. Qovel dghe 1-2 saati mains unda iarot. Sul mtsire 2 kilometri mains unda gaiarot qovel dghe. Es ari jamrtelobis atsindari. Ჯანმრთელობა სისხლი უფრო მეტად კარგად ცირკულირებს, ტვინიც მუშაობს, გულიც მუშაობს, ყველაფერი მუშაობს. ასე რომ შემოკარგებო, აი ეს დაგუბებული ეს ენერგია უნდა გამოუშვათ გარეთ. Ნუ დაჯდებით აი ესე და ფიქრებში ნუწახვალთ. არავითარ შემთხვევაში ეს ფიქრები მოიშავე, მოიშორეთ თავიდან ეს ფიქრები. Აი აქ ჩანხართ თქვენ, აქ ჩანხართ თქვენ, რომ ძალიან ისეთი რისკიანი ხართ. მომავალში ჩანს ახლა ეს რისკიანი გიყვართ რა რაღაცა ცეცხლთან თამაში გიყვართ. Არ არის გამორიცხული რომ ისევ შეეჩეხოთ რაღაც ისეთ სიტუაციას, რომელიც დაგიპირისპირდებათ. ცეცხლის ენერგია და წყლის ენერგია. Ცეცხლი აშრობს წყალს, წყალი აქრობს ცეცხლს. Შეიძლება შეხვდეთ ისეთ პიროვნებას, რომელთანაც ძალიან ისე გაგიჭირდებათ ურთიერთ გაგება, მაგრამ თან მიზიდულობაც გექნებათ სასწაული. Sasauli mizidulobă, da, ai didi interesit, schetsmit, ai esuke, esuke, zalian iseti hiblia, zalian iseti demonuri, demonuri, asutkat mahe, da, iakuke, iravit, zalian ptrilat. Survili, survili, nahet, acțiunea stkveni mizani, tkveni mizani, miznis mihceva, zalian azartuli, harcvata, ciulita, zalian mizan da sahulism, ciulinieria, kibatono, azarte, mizan da sahulobe, zalian kargia. Tamași, ce scutan tamași, unde gamos s-a dat, la perioada seara, ronda aici, s-a dat, zomirat, zomirat, tamași, ruca, zomirat, ruca, ruca, rugurgit, hrat, vint tamași dan, droulat gadis, i s-ar gama ceboli. Amitom, ar, zedmeti, ar una mogi vide, ara perși, gesmit, ara perși, ar una mogi vide, zedmeti, da, picrtit, s-a nam nabit scadat gad. Ai acțiunea să tkveni total uroba, tkveni aseti sportul, ragața gini, tkveni ragața interesi, rom ara e suna mohtes, ara e suna gavageto. Modi tuna hotaba, ședegi anu sami cartis informații, trogur khetavt tkven, ai am tkven survilepsi, trogur khetavt sami cartim. Როგორ ხედავთ თქვენ ამ სურვილებში ნახოთ. Გადასარევად. Ნახეთ. Მოკლედ ჩანხართ თქვენ მოციფული ადამიანი უკვე, ну რაღაც აი ეს ყველაფერი რომ დამთავრდება, ეს ყველაფერს რომ მოილევთ, აი ამ განსაცდელები ისა, ესა დაჯდებით და დაფიქრდებით რომ რა იყო ეს? Რა იყო ეს? ეს ნუ თუ მე გავიარე და ყოჩა ღმე და მადლობა ღმერთს. Მადლობა ღმერთს რომ შემაძლებინა ამდენი რამის გადალახვა. თქვენ ჩახართ უკვე გაძლიერებული, ნახეთ უკვე წარსულზე ვსაუბრობთ. Წარსული ტაროში მოიაზრება როგორც მთვარის სიმბოლო. Წარსულში ხართ უკვე, წარსულზე საუბრობთ უკვე. ესე იგი თქვენ ცხოვრებაში დადგება რაღაცა პერიოდი, პერიოდი, როცა უკვე ესე დაჯდებით შვიდად. შვიდად და დაფიქრდებით ამ ყველაფერზე. Რა იყო ეს, რა გზა განვლეთ? Am nahut. Da, scuata juris aia cu emodan mi-a urebda esta. Arșimiliru argithat. Esaris, didiți armate bat gelodebat. Mumavlidan, didiți armate bat rumelit scuata juris, iseti matsturiți armate bat și el bat alienta vidaga garguinot. Aia acat, acat gats on asortit. Vinți, vinți mismente, hlada vinți elodebita se armate bat. Tavi ardaga garguinot, ai amț armate bam. Es mețmeheba scuata juris. Მეცმეხება. Წარმატება ისეთი რაღაცა, რომ მე მაგალითად აი სულ თავიდან რომ დავიწყე და ჩემი არხი რომ გავხსენი, მაშინ ვერც კი წარმოვიდგენდი თუ ამდენი გამომწერი მეყოლებოდა და ამდენი, ასე ვთქვათ, მოწონება და ამდენი მსმენელი თუ მეყოლებოდა. Და ცოტა არ იყოს თავიდან დავიბენი და ხიბლში ჩავარდი, მაგრამ არა ჩემ თავს უთხარი, მე მქონდა უკვე ეს ცოდნა, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაკარგო წონასწორობა, პირიქით ეს უნდა მიიღო როგორც ღვთის მადლი, იმიტომ რომ ყოველი თქვენთაგანის
ai comentarii, ai sigvaruli, ai sa-ți mi-ai gusnut kvengani, ai sa-ți hti smadli, mi-a se vugure pamas. Ai sa-ți naudule hti smadli, rom adamiane, psi aparu azetavi, chiar și vagoro, mi-a armit stie rom kvengi guardet, ara, es bune privat modi se scuela peri. Mi-a stilu pamas, rovime și vagoro tavi. Bune privat, ca s-au brebit, rogorți memindarom, magai tat, tken mogekcet, tken ganați gives rebulă, ca smita, ai sarki se buri principit. Sarki se buru principit ხდება, ეს ძალიან ბუნებრივად. Აი ასე მოიქეცით თქვენ, გამოასხივეთ სიყვარული, გამოასხივეთ ყურადღება და იგივეს მიიღეთ თქვენ სხვა ადამიანებისაგან. Აი ასე რომ ასე ეს ჩანს დიდი წარმატება, თავბრუდამხვევი წარმატება, რომელიც ძალიან ისე ზომიერად, ძალიან გაწონასწორებულად უნდა ღირსეულად უნდა მიიღოთ. ესეც ჩანს მომავლიდან თქვენთვის. Ვნახოთ შემდეგ კიდევ ერთი არკანის და ასეთნაირად დავასრულოთ. Დავასრულოთ. Იქნება მომენტი, როცა რაღაცა დაგაფიქრებ, თუ ვაი, აი ახლა როგორ მოვიქცე. Ახლა როგორ მოვიქცე. Რაღაც დაბნეულობა არის ხოლმე ცხოვრებაში, ამის გარეშე არ გამოდის. Იქ არის ხოლმე, როცა რაღაცა გადაგვეკეტება, რაღაცა და ვიბნევით, როგორ მოვიქცეთ. Მაგრამ ნახეთ ჩანს უზარმაზარი გამო, ის არის გამოსავალი აქ. Მიტრიალდით უკან, მიიხედეთ, გააქტიურდით. Როცა განსაცდელი მოდის, ზუსტად მაშინ კი არ უნდა მოეშვათ, პირიქით უნდა გააქტიურდეთ. Განსაცდელისგან არავინ არ ვართ დაზღვეული, შეიძლება ნებისმიერ დროს მოვიდეს და არ უნდა დავიბნეთ, არა. Ან ახლობელს უნდა ვკითხოთ, ან ჩვენ თავს უნდა ვკითხოთ, ან ლოცვები უნდა დაიწყოთ, ან მედიტაცია უნდა დაიწყოთ, განმარტოვდით და ამ დროს მოდის ფიქრები, დახმარების სახით, სამყაროდან მოდის ფიქრი. Სამყარო არასოდეს არ გვიკეტავს ჩვენ ყველა კარს, ერთს მაინც გვიტოვებს. Ეს დაიმახსოვრეთ. Გამოსავალი არის ყოველთვის. ყოველთვის. Გამოსავალი ნახეთ, სადაც ჩანს დიდი ღვთისმადლი აქ ვარსკვლავები და ვარსკვლავები საერთოდ ეს არის მადლი ღვთისა. Ასე რომ არასოდეს არ ჩავარდეთ რაღაცა ისეთ გამოვალ სიტუაციაში, რა ქვია ისეთ ფიქრიანობაში რა, რა ქვია მას დარტში, რომ აი როგორ უნდა მოვიქცე, რანაირად უნდა მოვიქცე. Არ ჭირდება ამას ბევრი ფიქრი, გაწონასწორდით, განმარტოვდით და მოვა ფიქრი. Ლოცვები დაიწყეთ, ესაუბრეთ სამყაროს, ესაუბრეთ სხვა თუ არაფერი, ყველაზე კარგი საშუალება. Ყველაზე კარგი. ესაუბრეთ სამყაროს და სამყაროც დაგირგებათ გვერდით და ნახავთ როგორ გამოშთება. თქვენ თვითონ დარწმუნდებით. თქვენ თვითონ დარწმუნდებით და გაგახსენდებათ ჩემი სიტყვები. Უთხარით სამყაროს. Აი ღმერთო, თუ გინდათ ღმერთი, ღმერთოთ მიმართეთ, თუ გინდათ უფალოთ მიმართეთ, თუ გინდათ სამყაროთ მიმართეთ, როგორც გინდათ ისე მიმართეთ, უზენაეს ძალებს მიმართეთ, ფარველ ანგელოს მიმართეთ, ოღონდაც მიმართეთ, ესაუბრეთ, ზეციურ ძალებს მიმართეთ, კოსმოსს მიმართეთ. ჩვენ ვართ სამყაროში, სამყარო არის ჩვენში. Ჩვენ უნდა ვესაუბროთ სამყაროს, იმიტომ რომ მან უნდა დაინახოს, რომ ჩვენ ის გვახსოვს. Ჩვენ თუ არ გვახსოვს სამყარო, მაშინ ნუ ღარ გვექნება რა პრეტენზია ღმერთთან, რომ რატო შეგვაქცია ზურგი. Ნუ გვექნება პრეტენზია ამაზე. ესაუბრეთ სამყაროს თქვენი ენით. ღმერთო, მე ახლა ესე მიჭირდა, როგორ მოვიქცე? როგორ გამომიჩინე გზა, ღმერთო, მაჩვენე გზა. გამომიგზავნე აზრი, მომაწოდე აზრი, მომაწოდე იდეა, როგორ მოვიქცე ღმერთო ამ შემთხვევაში, როგორ რანაირად მოვიქცე? მიშველი რამე ღმერთო. Და ნახავთ. Ნახავთ, რომ მართლაც არაერთი იდეა მოვა და არაერთი მინიშნება მოვა თქვენთან. ასე მუშაობს სამყარო ჩემო კარგებო. Აი ასე, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი და თქვენთან კონტაქტი. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ და რომ ისმინეთ, რომ დარჩით თავიდან ბოლომდე ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოე თქვენი მოწონება არ ვიცი, ძალიან დიდი мотивация чемთვის რომ ყოველდღიურად აი ესე გესაუბროთ სხვადასხვა თემებზე. თქვენი თითოეული ლაიქი მოწონება უნიშნულოვანია ტაროსთვის, რომელიც ასე ვთქვათ მუშაობს თქვენთვის, ქვეცნობიერის დონეზე და ტაროს სამყაროს არხის წარმატება გამითარებისთვის. დიდი მადლობა ყველას თქვენ. რაც შეეხება მათ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად გასაუბრება, ტაროსთან შეკითხების დასმა და ინფორმაციის მიღება. Შეგიძლიათ დამირეკოთ ტელეფონის ნომერზე 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ ამ მესიჯით და ვთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული.
Ui, piramida și ucean vor turme. Ai ce mi s-a hecean piramida și. Ok, s-a nebit. Minda dacă mi-aș fi dobut droibit ce mă cargebo, țalian mi-o arhart, ghisurept, geamtelubas, bedinire, bas, argat cu pnaza, hutișe, ce vina conodet. Mă mă o ce hoedrapte.